საქართველოში თოვლი და ძლიერი ყინვებია მოსალოდნელი. ქვეყნის მასშტაბით ტემპერატურა შესაძლოა 10 გრადუსი დაეცე. სინოპტიკოსები ამინდის მკვეთრ ცვალებადობას ხვალიდან ელოდებიან, თუმცა პრობლემები უამინდობამ უკვე შექმნა. ძლიერი ნისლის გამო დღეს თბილისის აეროპორტში 4 რეისი გადაიდო. Teberulis dasatqisidan temperatura shesadzloa minimum 10 gradusit daitses. Amindis gauareseba sakartveloshi khvalidan daitseba. Ganchadeba amastan dakavshirebit dges garemos datvis saagentoshi gaketda. Kvetra daitsema hairis temperatura gansakutrebit armosavlet sakartveloshi hairis temperaturis datsema daitseba ukve 31-shi dgisitats velodebit uarkopit mnishnelobebs sadgats -3 -5 gradusamde. Kveqnis territoriis umetes natsilze mosalodnelia naleki და უმეტესად თოვლის სახით. ამინდის მოსალოდნელი გაუარესების გამო რეგიონული განვითარებისა და ინფრასტრუქტურის სამინისტრო მუშაობის საგანგებო რეჟიმზე გადადის. ქვეყნის მასშტაბით მოსამზადებელი სამუშაოები მიმდინარეობს, მოწმდება ტექნიკური მარილის მარაგიც. დილიდან მთელი ქვეყნის მასშტაბით მიმდინარეობს მონიტორინგი დეპარტამენტის ხელმძღვანელობის მიერ. მონიტორინგი ხორციელდება სპეციალურ სამორიგეო ბაზებზე, სადაც მოწმდება არსებული ქვიშამარიგის და სპეცსაწვავის მარაგები, აგრეთვე ტექნიკური კისა და მომსახურე პერსონალის მსაუბა. უამინდობის გამო თბილისის საერთაშორისო აეროპორტში ფრენები რამდენიმე საათიანი დაგვიანებით განხორციელდა. მგზავრების დიდი ნაწილი რეისის შესრულებას 8:12 საათის განმავლობაში თბილისის საერთაშორისო აეროპორტში ელოდებოდა. მოუფრინავდი ვარშავიდან, უნდა ჩამოსულიყავით 5:05 საათისთვის თბილისის აეროპორტში. Ну რაღაც ხარვეზების გამო დაგვწეს ქუთაისში კოპიტნარის აეროპორტში, ქედან კიდე ჩვენი ხარჯები და ჩვენით მოგვიწე აქ ჩამოსვლა. 8 საათია ველოდებით და ეხა გავიარე რეგისტრაცია. ძლიერი ნისლის გამო ვერ შესრულდა 4 რეისი. ავიაკომპანიებმა ფრენების გაუქმების გადაწყვეტილება მგზავრთა უსაფრთხოების მიზნით საჰაერო ნავიგაციის მეტეოროლოგიური სამსახურის მიერ მიწოდებული ინფორმაციის შემდეგ მიიღეს. საჰაერო ნავიგაციის სამსახურში არ გამორიცხავენ, რომ ფრენებთან დაკავშირებით პრობლემები ხვალგამთენიისას კვლავ განმეორდეს. შეწყვეტილი ხელვადობა წარმოიშვა და რაც უკვე გარკვეული დაბრკოლება იყო საფრენოსნო ხომალდებისათვის, რათა განეხორციელებინათ მათ დაფრენა. ისლი გაფანტულია, ანუ ასაფრენ დასაფრენად არის ხელხელსაყრელი პირობები. თბილისის აეროპორტში უამინდობის გამო რეისი ვერ დაფრინა, შესაბამისად გაბრუნდა უკან სტამბოლში. ყველა მგზავრი ინფორმირებულია, ყველა მგზავრი გადაჯავშნილია საბოლოო მიმართულებამდე, ყველა მგზავრის ჩაყვანას უზრუნველყოფს თავის კვების სასონოთი და ყველაფრით. ამინდი ხვალდღის მეორე ნახევრიდან გაუარესდება. უამინდობა და ძლიერი ყინვები კი ქვეყნის მასშტაბით თებერვლის შუა რიცხვებამდე შენარჩუნდება.